საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრები ევრობასკეტის ფინალურ ეტაპზე ითამაშებს. ქართველმა კალათბურთელებმა F ჯგუფის გადამწყვეტ შეხვედრაში სტუმრად მონტენეგრო ანგარიში 90-84 დაამარცხეს და ჯგუფში პირველი ადგილი დაიკავეს. პირველი ადგილის მოსაპოვებლად საქართველოს ნაკრებს მინიმუმ სამქულიანი უპირატესობით გამარჯვება სჭირდებოდა. ქართველებმა ჯგუფში გამართული 6 მატჩი და 5 გაიმარჯვეს, 1-ში კი დამარცხდნენ. საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრები ჯგუფში პირველ ადგილზე 11 ქულით გავიდა.